ნახეთ. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მე გავაკეთებ ხაჭოს პასკას. რისთვისაც დაგჭირდება 1 კილო ხაჭო, 300 გრამი არაჟანი 15%-იანი, 100 გრამი კარაქი, ნაღების კარაქი და სასურვილისამებრ ჩირები, ცუკატები. პირველ რიგში გავცრათ აცერზე ხაჭო. გავცერით ჩვენი ხაჭო, ეხლა გავიმეორეთ ეს პროცედურა მეორედ. უფრო ფაფუკი ხდება და ჰაეროვანი. კიდევ ერთხელ გავატაროთ საცერში ჩვენი ხაჭო. გავცერით ხაჭო მეორედ. ორჯერ გაცრილ ხაჭოს დავუმატებთ 100 გრამ ნაღების კარაქს და 300 გრამ არაჟანს 15%-იანს. დავამატოთ 200 გრამი შაქრის პუდრა. დავუმატოთ ვანილი, გარგრის ჩირი, ქიშმიში, აქ არის ატმის, ვაშატამას, ნესვის ჩირები. დაჭრილი პატარა კუბიკებად, ალუბლის ჩირი, კურკა გამოცლილია ეს და კივის ჩირი. ესეთ ყალიბში დაბლა ძირს გაუხრედავთ, რომ წვენი ჩამოიწუროს. იყიდება ხაჭოს პასკის მზა ფორმები, მაგრამ თუ არ გაქვთ სახში შეგიძლიათ ესეთი ყვავილის ქოთანიც გამოიყენოთ. გავუხვიდოთ ძირები და ჩააფენილოთ მარლა. რამოდენიმე ფენა, 3-4 ფენა მაინც უნდა იყოს. ჩავასხათ ახლა ტკბილად. გადავაფარებ დოლბანს. მარლას ზემოდან ესე ტკბილად. დავადებთ სიმძიმეს ზემოდან და შევდგავთ მაცივარში, რათა დაიწუროს სითხისგან. დროდადრო გამოუშვებს ესეთ სითხეს და ეს უნდა გადაუღვაროთ. გავიდა 12 საათი, გამოვიღეთ მაცივიდან ჩვენი ხაჭოს პასკა. ეხლა ვნახოთ აბა როგორ დაიწურა ჩვენი, კვეთ დაიწია კიდევაც. აი ესეთ სახის არის უკვე. გადმოვაბრუნოთ ახლა თეფშზე. დავაფარეთ ზემოდან თეფს და ამოვაბრუნოთ ესე მარტივად. ესეთი გვერდები შემოუწიოთ დანის წვერით. ზემოდან მოვთოთ სურვილისამებრ. ესეთი გემრიელი და ლამაზი ხაჭოს პასკა გამოგვივიდა. გირჩევთ მოამზადოთ, ძალიან მარტივი გასაკეთებელი და ძალიან გემრიელია. გემშვიდობებით მომავალ რეცეპტამდე.